ნაციონალური მოძრაობის მთავარი არქი ისევ ეკლესიის და საპატრიარქოს წინააღმდეგ. ყალბი ამბები სამიზნე ამჯერად საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსია. ყალდებები, რომელსაც გვარამია სააკაშვილის ტელევიზია ავრცელებს, უმძიმესია, თუმცა როგორც ყოველთვის მტკიცებულებები და არგუმენტები არც ამ შემთხვევაში წარმოუდგენიათ. Სრულ ბრალდებები და მამა ანდრია ჯაღმაიძის საერო და სასულიერო ცხოვრება ნახეთ პავლომ ციკლაურის რეპორტაჟში. ყველასათვის ცნობილია, რომ ის ადრეულ ასაკში, ყალთაბანდობის პერიოდში პრაქტიკულად კრიმინალს ჩადის, საკმაოდ მძიმე დანაშაულს, მას ყაჩაღობის შემოაკვდება ერთ-ერთი ადამიანი, შესაბამისად იგი მიმალვაში მიდის მოსკოვში, გარკვეული პერიოდის მანძილზე იქ იმყოფება. შეცდომები მინიმალისტური შეცდომები, ასებითაც რომ არ ცვლის თქვა მოვლენას, რომ პეტერბურგი უნდა ყოფილიყო იქ და მე ვთქვი, რომ რუსეთში და ნუ ახლა აქ კვა სინქრონში ისე გავიდა, რომ მოსკოვშია ფარათავი გიგლალაპარაკოს, ან მოსკოვი კი არა, აქ იყო პეტერბურგის ადრეულ ასაკში. თეოლოგი ფეიგარხისთვის მიცემულ ინტერვიუში გამოყენებულ და რეალურად ნათქვამ ფრაზებს ახლა მინიმალისტურ შეცდომებს უწოდებს. მაგალითად ამბობს, რომ ის რაზეც საუბრობს ყველასთვის ცნობილია. არადა მისივე კომენტარიდან ჩანს, რომ ის რაზეც საუბრობს თავად მისთვისაც არაა ცნობილი. თავდაპირველად ამბობს მოსკოვს, შემდეგ ამ ნათქვამს ჩვენთან უარყოფს. მოსკოვში ცხოვრობ თუ პეტერბურგში რა მნიშვნელობა აქვსო? არადა წესი თეოლოგმა გიორგი ტიგინაშვილმა კარგად იცის, რომ ეს ორი სხვადასხვა დიდი და განსხვავებული ქალაქია, რომელსაც ერთმანეთისგან სულ მცირე 700 კილომეტრი აშორებს. მაგრამ როცა სჭირდება, ამას ევიწყებს. ასე დაივიწყა ეს განსხვავება თავარმა ფეიკარხმაც, იმისთვის რომ ფეიკამბი თქონოდათ სიუჟეტის ღერძი და სათაური, თეთრი სამღვდელოების შავი წარსული და დანაშაული, რომელსაც ანაფორა მალავს. არადა იმასაც ვერ აზუსტებენ, არ არსებული დანაშაულის შემდეგ დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე მოსკოვში წავიდა თუ პეტერბურგში. ესე უყალურად იქ ეს ვერ გამოიკვეთა სწორად, ხო? იქ მე დაბევრი ვილაპარაკე, მაგრამ ამან ისე დაჭრა ეს, რომ ისეთი მონაკვეთები ამოიღო, სადაც მაინც და მაინც აქცენტი მოსკოვზე გაკეთდა. როგორც ჩანს, არა მარტო აქცენტი ცრუ ბრალდებებზე და ფეიკამბავზე აგებული სცენარით ის სწორედ მოსკოვში ცხოვრობდა. გვარამიეს პარტიული ტელეარხის სამიზნე ამჯერად დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძეა. მთავარმა არხმა გაავრცელა ცრუ ვერსია, თითქოს და დეკანოზ ანდრიას ერისკაცობაში ზვიად ჯაღმაიძეს ყაჩაღური თავდასხმისას მოქალაქე შემოაკვდა. ამის შემდეგ კი მოსკოვში წავიდა. მთავარი არხის მთავარ რესპონდენტს ვთხოვეთ ეთქვა, რომელ წყაროს ეყრდნობა. ტიგინაშვილი დაიბნა და ბოლოს ისიც კი გვითხრა, თქვენ ბოდიშის მოხდას მთხოვთ. იმ დროს რუსეთის დედაქალაქში უკვე იმყოფებოდა ჯაღმაიძის ბავშვობის მეგობარი შიო მუჯირი. მომავალი მეუფე მოსკოვში სასულიერო სემინარიაში სწავლობდა. თბილისიდან გაქცეულმა ჯაღმაიძემ თავი მას შეაფარა. სწორედ აქედან დაიწყო ზვიად ჯაღმაიძის დიდი რუსული ისტორია მღვდლობამდე. ესეც სიცრუეა, ზვიად ჯაღმაიძეს ეგრეთ წოდებული რუსული ისტორია კარგად იცის მამა მაქსიმემ, რომელიც წლების განმავლობაში პეტერბურგში მსახურობდა. მეუფე შიო იმ დროს არ იყო მოსკოვში. მეუფე შიო წავიდა მოსკოვში 2003 წელს. მე შევცვალე ნარიყალაზე, რო ჩამოვიდი პეტერბურგიდან ნარიყალაზე, მე შევცვალე მეუფე შიო, მეუფე შიო წავიდა მოსკოვში და მერე მამა ანდრეები აქ იყო, ბრევლი იყო ნარიყალეს. ეს არ ეთხოვა ეს თარიღები და დრო ერთმანეთს. კიკეთის სკოლაში იქ გაიცნო, მე ფიქრობ ლევან ვასაძეს და მეუფე შიოს და ყველა. ან მანამდე არ ქონია. ალამდე არ აღგონია რომ ეცნობა. არც ეცნობა საერთოდ. დეკანოზ ანდრია ჯაღმაიძეს მეუფეშიო 2009 წელს გაუცნია და არა ვითომდა მოსკოვში ყოფნის დროს. მთავარმა არხმა კი, როგორც ჩვევია, ტყუილზე აგებული ისტორია რეალობად გაასაღა. რა აკავშირებს დეკანოზ ანდრია ჯაღმაიძეს რუსეთთან? ზვიად ჯაღმაიძემ 1993 წელს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მექანიკა-მათემატიკის ფაკულტეტი დაამთავრა. ამავე წელს ოჯახთან ერთად სანქტ-პეტერბურგში წავიდა. თავად ბიზნესით დაკავდა. მე გამოკვირვა ამდენმა სიცრუემ და ღვარმა უსამართლობისა. მე მახსოვს, რომ ჩამოვიდა მამა ანდრია, მალევე ერთადვე დავდექით ჩვენ ეკლესიაში. ის იყო ეკლესიის მრევლი. მე მინდა ხაზი გავსვი იმას, რომ განსაკუთრებული რაღაც თავმდაბლობით, უშფეთლობით გამოირჩეოდა სულ მამა ანდრია. ასეთი სიცრუეების შემდეგ, ასეთი
ბრალდებების შემდეგ უნებლიეთ გინდა რომ დაიწფებს ამ უნიციტები გაიხსენო უფალო იხსენ სული ჩემი ბაგეთგან ცრუთა და ენისამ ზაგვარისაგან უბრალოდ აი ეს ალბათ მოქმედებს მე არ ვიცი რა სიმსახურება ეს შეიძლება ეს უფრო დიტანდობებს როგორც არის მეუფეშიო მაგათად იმის დისკრედიტაცია სიმსახურება დეკანოზი კონსტანტინე გიორგაძეც იმ პერიოდში სანქტ-პეტერბურგში ცხოვრობდა საერო ცხოვრებაში პედიატრი იყო პეტერბურგში 20 წელი იცხოვრა საბჭოთა კავშირის დროს სწორედ პირველი იყო ვინც ქართულთა სათვის დომო დააარსა 90-იან წლებში იქვე გახსნა ქართული სკოლა და ტაძარი ბატონი ომარ ჯაღმაიძე მამა მისი ჩვენი რეკომენდაციით იქა დანიშნული სკოლის დირექტორად და რომელიც უდიდესი ღვაწლი შეიტანა ამ საქმეში და ქართული ტაძარი საბჭოების ხელის მოწერით გამოგვეცა ეს ტაძარი ტაძარში სამი სართული იყო აშენებული სართულ საცხოვრებელი და საკუთრების ტუალეტიც კი იდგა და სამთავი ზაღდგენა შეიძლება ჯერ მისი დანგრევა ესაც აშენებული იყო და იმაში ყველა ერთად ვიდეგით ფიზიკურადაც და ვისაც არ შეგვეძლო და აი აქ იყო მამა ანდრია ზუსტად ამ ტაძრის აღშენებლობის პერიოდში ჩვენ ყოველი წირვის და მსახურების სადღესასწაულზე ერთი ტრაპეზი გვაქვს ანუ ერთად ვიკრიბებით ერთმანეთის მდგომარეობა ვიცით იქ რომ რაღაც ესეთი რო ყოფილიყო არ დარჩებოდა ესეთი რო არ ცოდნოდოთ მამა ლავრენტი პატრიარქის კურთხევით პეტერბურგის შესტოკოვის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში თითქმის 2 წელი მსახურობდა. მისთვის დეკანოზის მისამართით გაჟღერებული ბრალდება მიუღებელი და უსაფუძლოა. მე ესეთი რაღაცა პირველად მესმის. როდის დაბრუნდა ზვიად ჯაღმაიძე საქართველოში? მე შევთავაზე პირადად მამა ანდრიას სასულიერო აკადემიაში სწავლა. ისე როგორც სხვა პეტერბურგიდან წამოსულ მოძღვრებს და უმრავლესობას მე შეხვდავაზე სწავლა. დეკანოზმა ანდრიამ სასულიერო აკადემიაში სწავლა 2000 წელს დაიწყო. მისი კურსელი იყო დეკანოზი კონსტანტინე გიორგაძეც. წამოვიდა სასწავლებლად თბილისის სასულიერო აკადემიაში, რომელიც წარმატებით დაამთავრა და ამის შემდეგ აი უკვე მამა ანდრია საპატრიარქოში აი თანამდებობაზე მუშაობს. სასულიერო აკადემია დეკანოზმა ჯაღმაიძემ 2005 წელს დაამთავრა. მღვდლად კი მხოლოდ 3 წლის შემდეგ 2008 წელს მამა მაქსიმეს რეკომენდაციით აკურთხეს და არა ელვის ისრაფით, როგორც ფეიკარხის სიუჟეტში აცხადებენ. ანუ გაცილებით მეტი დრო დასჭირდა მის მხოლოდ მღვდლად კურთხევას, ვიდრე მაგალითად მეუფე პეტრეს ეპისკოპოსის ხარისხის მოსაპოვებლად აღკვეცის შემდეგ. მე მისი მოძღვარი ვიყავი მაშინ და მთელი ოჯახი ვიცნობდებს გავსი რამე მე არ იმიტომ რომ როგორ გავაკეთებ რეკომენდაციას მსგავსი რამე ეს და არც ეჭვი არაზარ შემიდანია მიზანი არის ამ ყველა მაგალბად მის სამსახურებრივ საქმიანობასთან არის დაკავშირებული ალბათ ეს იმ დროს მოსკოვში მყოფმა დეკანოზმა მაქსიმე ჭანტურიამ მრევლის შემოწირულობით საგამომცემლო სტამბა შეიძინა, რომლის დირექტორადაც ჯერ კიდევ ერისკაცი ჯაღმაიძე დანიშნა. მალევე აღმოჩნდა, რომ ძვირადღირებული ქონება მამა მაქსიმეს აღარ ეკუთვნოდა. როცა მღვდელმა საბუთები მოითხოვა და დეტალების მოკვლევა დაიწყო, თბილისში დააბრუნეს. ახლა წმინდა ნიკოლოზის ტაძრის მღვდელმსახური ამ ისტორიის გახსენებას ერიდება, თუმცა ზუსტად იცის, რომ მაშინ მოატყუეს. მამა ანდრია ჯაღმაიძესა და თქვენს დაპირისპირებას შორის რა შეგიძლიათ რომ გითხრათ სტამბასთან დაკავშირებით იყო რომელიც რუსეთში ჰქონდათ თქვენ? რა რამე არაფერს დაშვენდა. მამა მაქსიმე, თქვენ ჩამოგართვათ ეს სტამბა მამა ანდრიამ? გინდა ამაზე არ გამოსულა. ესეც ფეიკარხის ფეიკ სიუჟეტის ნაწილია. რეალობა კი ასეთია. დამიკვირდა და იმით ვთქვი რომ ვის გაახსენდა ეს სტამბა და ეტო რა აშშია სტამბის. ამის შესახებ დავა. აი ესეთი იყო ეს სატელევიზიო გასული. ეს ის სხვა ინტერპრეტაცია საკმაოდ ესე თქვა ვრცელი. მამა მაქსიმემ და მამა ანდრიამ სტამბა მეგობართან ერთად არა მოსკოვში, არამედ საქართველოში გახსნეს, სადაც საღვთისმეტყველო წიგნები იბეჭდებოდა.
აი ამ სტამბის მუშაობა ჩვენთვის არ ამოჩნდა ეფექტური, იმიტომ რომ სტამბას საკმაოდ დიდი ენერგია, შრომა, ყურადღება დაჭირდა, ჩვენ ჭირთა დაგვაწვა ასე ვთქვათ. ის როგორც არაეფექტური ის მუშაობა შევაჩერეთ ასე ვთქვათ. როგორც ასე ვთქვათ, ამ იმას საქმეს თავი დავანებით. არაფერი უკვე აღფილობა ეგ არ მოხდარა ჩვენ შორის. გვარამიას არხი სტამბის ერთ-ერთ დამფუძნებელს გია ყიფიანსაც დაუკავშირდა და სკანდალის და დაპირისპირების შესახებ ინფორმაციის მიწოდებას ითხოვდა. რაიმე სახის დაპირისპირება გია ყიფიანმა მთავარ არხთან უარყო. ფეიკ არხმა კი მისი ნათქვამი რატომღაც სიუჟეტში ვერ ჩაატია. მეკითხებოდა, აი თუ იყო რამე აი სკანდალი, სკანდალთან დაკავშირებით, აი თუ შეიძლება თო რამე უცხო აი რა სკანდალი აი სტამბასთან დაკავშირებით, რომელიც ეხებაო, ისა რა ქვია, მამა ანდრია ჯაღმაიძეს. მე ვთქვი, რომ ჩვენ თანაშრომლობდით ერთად ერთი პერიოდი, მაგრამ რაც შეეხება სკანდალს და რაც შეეხება დაჯაბულ უთანხმოებას ამ ურთიერთობის რაღაცებს, ესეთი არასდროს არ ყოფილა მამა ანდრიას. მე ვიცდობ ოფიციალურია. ჩვენ ეხლაც მეგობრობთ და ის ოჯახთანაც მეგობრობთ. დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე საქართველოს საპატრიარქოში 2016 წლიდან მუშაობს. 2019 წლამდე სოციალური პრობლემების კვლევით იყო დაკავებული. 2019 წლიდან კი საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელია. მთავარი ფეიკარხის სამიზნე ბოლო პერიოდში რომ ეკლესია ეს არ ახალია. რამდენიმე კვირის წინ ფეიკარხმა ბუდბის დედათა მონასტერზეც მოამზადა სიუჟეტი და ერთ-ერთ მონაზონს მკვლელობა დასდო ბრალად. ისიც თქვეს მონაზონთან აწილმა ვითომდა ერთ-ერთი ადგილობრივის წყლის რეზერვუარი დარიშხანით მოწამლა. სააკაშვილი გვარამიას ტელევიზიის სამიზნე ახლა დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძეა. ალბათ მის ადგილზე და პოზიციაზე სხვა რომ ყოფილიყო ისიც პარტიული ტელეარხის სამიზნე გახდებოდა. საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელით მთავარი ფეიკარხის დაინტერესება კი დროში საეჭვოდ დაემთხვა დავით გარეჯის თემაზე ანდრია ჯაღმაიძის აქტიურობას.